ჩავჯექი ერთ მოტორიან პატარა თვითმფრინავში და წავედი, გავფრინდი. დავალებაზე წავედი. ბიჭო, ჩემ და ბედად კაცო, არა მოვარდა კაცო ქარი და ქარიშხალი და ეს ჩემი პატარა თვითმფრინავი ხმელი ფოთოლივით ააფარფათა და სულ მალე ორივე ფრთა შაბივით მოამტვრია კაცო. ვაიმე რა შობი ახლა კაცო. რა შობი ახლა და მფრინავი ბიჭი მიზის კაცო, იგივე პატარა რუსი გაბედული ბიჭი პატარა კი იყო, მაგრამ მიყვირა შალიკობიძიაო, მე გადახდი წასულია ჩვენი საქმეო. მე ვუთხარი არც იფიქრო მაგით ახლა გაჭირებაში ხო არ მივატოვებდი კაცო. არა არ იქნება კი იქნება, არ იქნება კი იქნება და ბოლოს მაინც ჩემმა გაჭრა. რა ვქენი ახლა კაცო, მაინც უცნაურია გაჭირებაში რომ მოგივა ხელად რა. რა ვქენი კაცო, ასე გადავყავი რა ხელი თვითმფრინავიდან ასე. ასე ვაკანკალე ეს ხელები ასე მოუშვი, მოუშვი, მოუშვი. ფრთებივით გეიგე? ასე, ნელ-ნელა დოუშვი და არ დავსვი კაცო ამ მწვანე მინდორზე. მოფიქრება კი და, მოფიქრება. არა, უყურე შენ რა მოხდა? რო დავსვი, ეტყობა ეს ხელი რაღაცა რკინის მესერი იყო, იმას წამოვდე. ეს მესერი კი გადავთხარე სულ, მაგრამ ეს ხელი ცოტა გამიფუჭდა მას შემდეგ. ასე კი ვერ ვათამაშებ. აი ამის ზევით არ ადის ეს. აბა, აი ასე იცის კაცო გაჭირება. აჰო, ტვინი უნდა ცოტა და მკლავი უნდა და ყველაფერი იქნება. ახლა იწყება. თავდავიწყება. არა, ის ცნობილი ეპიზოდი.